აღმოსავლეთ დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალი მცხეთა სტეფანწმინდა ლარსის საავტომობილო გზა, თბილისი ბაკურციხე ლაგოდეხის საავტომობილო გზა. ესი პროექტების მცირე ჩამონათვალია, რომლებიც საქართველოში დონორების დაფინანსებით კეთდება. ქვეყანაში მიმდინარე მსხვილ პროექტებს უცხოური კომპანიები აშენებს. ქართული კომპანიები კი მთავარი კონტრაქტორები ჯერ კიდევ არ არიან. სამწუხარო და ერთი ან ორი კომპანია თუ აკმაყოფილებს ხოლმე იმ მოთხოვნებს, რომელიც დონორი ორგანიზაციების მიერ დაფინანსებულ პროექტებში იდება, ისიც ყველაზე მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებში მთავარი განმახორციელებელი არასდროს არ არის ხოლმე ქართული კომპანია. და ესე იქნება წელიწადშიც თუ დღეს არ მივიღეთ შესაბამის ზომები, ამაზე ყოველთვის ლაპარაკობთ და დღესაც ამას უსვავთ ხალხს. მთავარი მიზეზი, რის გამოც ქართული კომპანიები მსხვილ პროექტებში მონაწილეობას ვერ იღებენ, იმ სტანდარტების არარსებობაა, რომლებსაც დონორი ორგანიზაციები ითხოვენ. კერძო სექტორში აღნიშნავენ, რომ საერთაშორისო ინსტიტუტებმა მოთხოვნების ნაწილი უნდა შეამსუბუქონ. მათი თქმით, ქართველი მშენებლები სხვაგვარად ასეულობით მილიონიან პროექტებში ვერ ჩაერთვებიან. თქვათ, თუ არის თქვათ 100 მილიონიანი პროექტი, პირობითად შეიძლება რაღაცა ბრუნვაც მოითხოვოს, შესაბამისი რომ კონდეს თქვათ პირობითად ბრუნვა 300 მილიონი სიტყვაზე, რომელიც შეიძლება გაუჭირდეს ყველა ქართულ კომპანიას, კი არა ბევრ ქართულ კომპანიას. გარდა ამისა, ბრუნვის გარდა არის, ესე იგი, სამშენებლო გამოსვლა კონკრეტული პროექტების, აი მაგალითად გვირაბის მშენებლობაა, ხო, გამოცხადებული. შეიძლება გთხოვდეს experience-ში, რომ გამოსტილება კონდეს თქვათ ორ ამ ტიპის სამუშაოში, რომელიც, ну, გამორიცხული ახლა საქართველოში რო კონდეს თქვათ პირობითად ქართულ კომპანიას, რომ ორი გვირაბი კონდეს, პირობითად ვიძახ დაკეთებული. ქართული კომპანიები საქართველოში მიმდინარე დიდ პროექტებში ძირითადად ქვეკონტრაქტორები არიან. როგორც კერძო სექტორში აღნიშნავენ, არის პრაქტიკები, როდესაც ისინი ქვეკონტრაქტორის სტატუსსაც კი ვერ იღებენ. ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაცია მთავრობის პასუხისმგებლობაზე საუბრობს. ქართული მხარე ვერ აკმაყოფილებს თავარ კონტრაქტორად არსებობისთვის მოთხოვნებს, მაგრამ ქვეკონტრაქტორად მას შეუძლია მეტი დოზით შემოვიდეს. უნდა არსებობდეს სამშენებლო სექტორის განვითარების რაღაც უფრო ძალიან კაფიო დეკლარირებული გრძელვადიანი გეგმა. უნდა, ასე ვთქვათ, ვიგულისხმოთ და მიზნად ავიღოთ არამხოლოდ პირველადი მიზნის, ანუ ინფრასტრუქტურული პროექტის შესრულება, არამედ ამ შესრულების პროცესში სექტორის განვითარება. კერძო სექტორი ხელისუფლებას მოუწოდებს სახელმწიფო უწყებებმა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს მაქსიმალურად ემუშაოს, რათა მათ მიერ დაფინანსებული მსხვილი პროექტების ტენდერებში მონაწილეობა ქართულმა კომპანიებმაც მიიღონ. როგორც ბემონის მართველი პარტნიორი აღნიშნავს, პროფესიონალი და არაპროფესიონალი კომპანიების გამოვლენა მარტივია და ამაზე მთავრობამ უნდა ემუშაოს. გამოცდილება, თუნდაც ფინანსური მდგრადობა შემდეგ ამ კომპანიებს არის უნიშნელოვანესი, იმიტომ ჩვენ გვაქვს რაღაც 10-15 წელი ამ ქვეყნის ასაშენებლად. შემდეგ ასაშენებელი ობიექტების რაოდენობა დაიკლებს და თუ ჩვენ აი ამ 10-15 წელიწადში არ ავკრიფეთ ის გამოცდილება, არ გავხდით, თქვა, ძალიან მაგრები, მაშინ ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება უცხოეთში პროექტებში გასვლა. დონორთან მუშაობა, საშო, თუ არ იმუშავე დონორთან, თუ არ იმუშავე და არ დაიცავე შენი ინტერესი, მაშინ ვიდგეთ და 15 წლის მერე მივიღებთ იგივე სიტუაციას, რომ არც ერთ ქართულ კომპანიას არ ექნება გამოცდილება და სახელმწიფო დაუდგეს ქართულ კომპანიებს, შეარჩიოს ეს ქართული კომპანიები, რა თქმა უნდა, ჩატარდეს, თქვა, კვალიფიკაციის შემოწმება, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რატომ არ არის ამ მსხვილ საერთაშორისო პროექტებში ქართული კომპანიები კონტრაქტორები? რამდენად აყენებს მთავრობას საკითხს დონორებთან მოლაპარაკებების დროს? ინფრასტრუქტურის სამინისტროს BMG-ს ამ კითხვაზე პასუხი ამ დრომდე არ გაუცია.